გულიანი რეკორდში ერთის მხრივ თავდაჯერებულს ხდის, თუმცა მეორე მომენტია მეტი პასუხისმგებლობა გაქვს, შეინარჩუნო ეს ნული. ვნახოთ დღეს როგორ ჩხუბ შემოგვთავაზებს ორივე მებრძოლი. და აი დაიწყო ბრძოლაც. მიესალმნენ ერთმანეთს. უზბეკ ათლეტს არ უსურვებ, რომ დგომში დადგეს არც ერთი წამით, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ნანავას სფერო და ამ წყალში ერთი ზვიგენია და მისი სახელია მარიამ ნანავა, ladies and gentlemen. ამიტომ და ლამაზად დაჩეკა ეხლა. როგორ მშვიდად და მეორემაც. აი ეხლა აუ კარგი ჟესტი, ბრავო. შეუფასა ოპონენტმა, კი. ძალიან ჭკვიანურად არ ჩქარობს მარიამი, ზვერავს სიტუაციას. პირველი ნომერია, ცენტრი აღებული აქვს, რასაც უნდა უფრთხილდეს არის ალბათ მისი მეტოქის ჭიდაობა. ისევ ჰაი კიკი. ძალიან მშვიდად მიდის ჯერ რატომღაც პირველი წუთები, დგომში მიმდინარეობს. რაც ძალიან საინტერესოა, როგორც ჩვენთვის, ასევე მაყურებლისთვისაც. აი ეხლა მშვენიერი ფრონტი. ფრონტი, ბრავო. ტაშიც კი დაუკრა მისმა ოპონენტმა. მე მგონი საგულშემატკივროდ არის. კი, უფრო. და ეს ლამაზი კომბინაციების ცვლა სართულების ძალიან სწრაფია, აი დიდი ტალანტია ეს გოგონა და ეჭვი არ მეპარება, რომ მალე UFC-ში ვიხილავთ. მამა სიდინკოვა თითქოს და თავის მომენტს ელოდება. ეხლა კარგი ჩაუსვა მარცხენა. ყველა გაცვლიდან ნანავა გამოდის გამარჯვებული. ისევ ლეგ კიკი. თითქოს რაღაც ნაპერწკალს ელოდება ნანავა, რომ დაასრულოს ეს ორთაბრძოლა. ბრძოლა საინტერესოს ორი მებრძოლი ქმნის. ნანავა კი შვება ყველაფერს, რომ ბრძოლა საინტერესო იყოს, თუმცა მისი ოპონენტი კი წრეზე დადის. აი პრეტენზიაც ნანავასგან. ისევ ლოუ კიკი. ჰოლოვეის ნიშანი. და ფრონტი, აი ეს ფრონტ კიკი სულ ყველა ჯერზე. კარგი ორიანი გადაუგდო. და აი კლინჩი. მამა სიდიკოვამ, თუმცა ნანავამ ვერც იგრძნო თითქოს. კი, ისევ პირველ ნომრად, ისევ წინ, გაღიმებული სახით. ლამაზი ფეიკი, რომელიც მე მგონი ოპონენტმა დაიჯერა. აი ხა ძალიან მაგარი. სამჯერ ძალიან სწრაფია ნანავა და აი არ ვიცი, ძალიან ფეთქებადი რაც მოულოდნელს ხდის. ახლა მაგარი ჰედქიკი იყო, გაიარა. მუხლი ფლაინი. მფრინავი მუხლები შეიძლება ეხლა. და იდაყვები კლინჩიდან. ყველაფერი ახლა ძალიან მაგარი ელბოუ. აჭარა მუაი სტილში. ორთაყოფნა. შეიძლება უძლებს ჯერჯერობით მამა სიდიკოვა, თუმცა როდემდე ახლა კიდევ კარგი და ჩავარდა. და დამთავრდა ეს მუხლზე. ეს ნოკდაუნია და დაამთავრა კიდეც რეფერიმ. დასასრულია ეს არის ბრავო! KO! ეს არის არავითარი TK, ეს არის KO. KO! მორიგი KO! და ესე მშვიდად, ნახე, თითქოს და არც უჩხუბია ნანავას. სუნთქვაც იდეალურად. ლუკა დააკვირდი, გვიან იგრძნო თითქოს ეს ბოლო იდაყვი და ერთიანად ჩავარდა, როგორც აი, რო იტყვი, ფარდასავით ჩავარდა ეხლა გამეორებაზე გამოჩნდა, აი ნახე, დააგვიანა რეაქცია. კი. თითქოს და გვიან მივიდა ეს ტკივილი. კი. საფეთქელთან იყო და შეიძლება და როგორ განაპირობა. როგორ იდეალურად ჩამოუწია მარცხენა ხელით ბლოკირებული და ეგრევე მარჯვენა ელბოუ ჩაუსვა. რეფერი რაულ თუთარაულმა დაასრულა. სხვა ლეველი აბსოლუტურად ეს გოგონა და არ ვიცი. In the very first round, the referee has called a stop to this contest, declaring the winner by TKO, Mariam Nanava!